Sağ olun efendim. Gmadlov Onur Bey, nobistvis დიდ მადლობას გიხდით. Teşekkür ederim. ჯარი ხომ გავლილი გაქვს. მე კამილი ვითარმით რა მივდივარ და თქვენთან მძღოლად ვერ მიმუშავებო. არა Onur Bey, ჯარი უკვე მოვიარე. მანისა ქირქაღაჩის მერვე ჟანდარმერიის სამოქალაქო პოლკში მსახურობდი. ესე იგი ჟანდარმერიის პოლკში. ახლა ხომ მივხვდით იამანს რატომ ვენდეთ. დაცვის სამსახურში მუშაობა ხომ არ გირჩევნია? არა Onur Bey, თქვენთან სამსახური ჩემთვის დიდი პატივია. Onur Bey უკაცრავად Zafer Bey გელოდებათ. მოვდივარ. კიდევ ერთხელ გილოცავ. გმადლობთ. ფრთხილად მართა. შეეცადე სულ გარეცხილი გყავდეს. გამარჯობა. გამარჯობა. Zafer Bey თავისას არ იშლის ახალ პროექტში მონაწილეობაზე უარს ამბობს, მისი დარწმუნება ვერ შევძელე. მართლა? არ მესმის ეს გადაწყვეტილება რატომ მიიღე? დავიღალე Onur. თქვენსავით ახალგაზრდა აღარ ვარ. დამიჯერეთ, მინდა ჩემს სოლს და გოგონებს მეტი დრო დავუთმომ. შეეცადეთ გამიგოთ. არ გვინდა რომ დაიღალო. სამუშაოები გადავდოთ. ოღონდ პროექტიდან ნუწახვალ. საჩქარო არ არის. არა. გადავდოთ Zafer, პრობლემა არ არის. სამუშაოს დაწყებას არც კლიენტები გვაჩქარებენ. გულისთან ხანიმთან ერთად დასასვენებლად წადე. კარგად დაისვენე და მერე დავილაპარაკოთ. ამაზე მერე ვისაუბროთ. ახლა სხვა საკითხი გვაქვს განსახილველი. კარგი. კულტურის ცენტრის კრედიტი დაამტკიცეს. მართლა? ჩვენიერია. სასწრაფოდ კოპენჰაგენში უნდა გავემგზავროთ. როდისთვის ფიქრობ? შაბათს, ასე მალე? ინფორმაცია დროულად არ მოგვაწოდეს, ხელმოწერას ელოდებიან. შენ და Zafer-ი შეხვედრაზე ერთად გავემგზავრებით. შენ ვერ მოდიხარ? სტამბოლის მერიაში შეხვედრაა დაგეგმილი. ქალაქიდან ვერ გავალ. თან მრჩეველით ჩამოდის. გამგზავრებას არც მე ვგეგმავდი, მაგრამ უნდა წავიდეთ. სხვა რა გზა გვაქვს Onur? წავალთ და მალე დავბრუნდებით. პროექტს უკან გამოვიტან Burhan Bey. ამ საქმეში მონაწილეობას არ ვაპირებ. Onur აქსალის გამო? დიახ. არ მინდა Onurთან რამე გვაკავშირებდეს, თუნდაც საქმე. მაგრამ მას სურს. შენთან პირდაპირ მოურიდებლად მოვიდა. ესე იგი უდანაშაულოა. ამაზე ნუ ვილაპარაკებთ. თქვენ იცით რაც მოხდა. მე არაფერი ვიცი შვილო. არ ვიცი რა და როგორ მოხდა. მე თუ მკითხავ არ შენიცი. წარმოიდგინე რომ Onur Bey-მაც არის ის. თუ ოდნავ მაინც მცემ პატივს. ნება მომეცი ჩემი მოსაზრება ორიოდე სიტყვით გითხრა. რა თქმა უნდა Burhan Bey, ყურადღებით გისმენთ. შვილო, დაუშვად რომ მართალი ხარ. Onur აქსალმა უღირსი საქციელი ჩაიდინა. საქვეყნოდ თავი შეირწყვინა. შენ ღირსეულად ამაყად დაშორდი. ძალიან კარგი, მაგრამ იქნებ Onur Bey მართალია. იქნებ ეს ღირსეული ადამიანი მართლაც სილისამების მსხვერპლი გახდა. თუ კი მართლა ასეა, სინდისი არ შეგაწუხებს? იქნებ მე ვარ მართალი. რატომ ამაზე არ ფიქრობთ Burhan Bey? თუ Onur-ი მართლა შეიძლება ასეც არის. თქვენ პარტნიორები ხართ. საქმე დასრულდება და ერთმანეთს დაემშვიდობებით. მაბადია შეჰრაზად, ალბათ ასე მკაცრად არ უნდა გელაპარაკებოდე, მაგრამ რასაც შენაკეთებ, ამას უპირობო განაჩენი ჰქვია. ამას ნუ ამბობ. ვიღაც ხალი ტელევიზიით გამოვიდა და ილაპარაკა, სულ ესაა. Onur Bey-მ თავის დაცვა ვერ შეძლო. Burhan Bey, მოდით ჩემი გრძნობები გვერდზე გადავდოთ. ის იმ წარედ დავივიწყოთ, რაც გადავიტანე. Onur-თან თანამშრომლობა პროფესიული კუთხით სწორად მიგაჩნიათ? ოფისი ახლახანს გავხსენით, ეს ჩვენი პირველი საქმეა. მომისმინე? ნუ თუ ჩვეულებრივი ოფისი შენთვის Onur Bey-ის ღირსებაზე უფრო მნიშვნელოვანია შეჰრაზად. საქმე კეთდება თუ არა ეს მეორე ხარისხოვანია. მაგრამ საქმეს იმ მიზეზით თუ დაანებებ თავს, რომ მეორე მხარეს Onur აქსალი დგას, მის მიმართ ყველაზე დიდ უსამართლობას შენ თვითონ ჩაიდენ. Onur Bey-ის ადგილას რომ ვიყო, კი არ მეწყინებოდა შვილო. გული გამიტყდებოდა. იქნებ ეს ღენა ვერც ვერასოდეს მეპატიებინა. მომავალ კვირას კიდევ ერთ სეანსს ჩაგიტარებთ და კურსს მორჩებით. ბოლო სეანსია? სრულიად გამოჯამრთელდა არა? სანერვიულო არაფერია. ოპერაციის შემდეგ დაავადებული უჯრედები მცირე რაოდენობით რომს დარჩენილიყო. ქიმიოთერაპია მათ ბოლომდე გაანადგურებდა. სხვა ორგანოებზე ხომ არ გადავა? სიმართლე მითხარით, ექიმო. არა, ფოსონხანი. ეს საშიშროება არ არსებობს. ამ ეტაპზე აბსოლუტურად ჯანმრთელი ბრძანდებით.
მაგრამ პრევენციისთვის ხომ ხედავ გამოჯამრთელ. ერთი წუთით ალიქემალ. ექიმი მელაპარაკება. პრევენციისთვის რაღაც პერიოდი ჩვენთან კონტროლზე უნდა ყავდეთ. პირველი 2 წელი ამ ხრივ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. პირველ წელს ყოველ 3 თვეში ერთხელ. მეორე წელს კი 6 თვეში ერთხელ კონტროლზე მოგბრძანდებით. დროის მანძილზე სრული ყურადღების ქვეშ უნდა იყოთ. ახლა რა უნდა გავაკეთოთ? განსაკუთრებული მითითებები საჭირო არ არის. ბოსონჰანიმ შეუძლია ჩვეულებრივად იცხოვროს. ხომ ხედავ ყველაფერი რიგზეა. მარწმუნებთ რომ გამოვჯანმრთელდი ექიმო, მაგრამ თავს კარგად არ გრძნობ. ძველი ფუსუნი აღარ ვარ. თითქოს ერთბაშად 10 წლით დავბერდი. ეს ბუნებრივი რეაქციაა, ბოსონჰანიმ. სერიოზული ოპერაცია გადაიტანეთ. საკმაოდ მძიმე მკურნალობის კურსი გაიარეთ. ამიერიდან შეეცადეთ კარგ ხასიათზე იყოთ და სიტყვა კიბო სამუდამოდ დაივიწყოთ. მაგრამ ჩვეულებრივად როგორ ვიცხოვრო? ალბათ რამე დანიშნულებას კიდევ მომცემ, წამლებს ან არა, წამლების მიღება საჭირო არ არის. თავარია სტრესულ სიტუაციებს მოერიდოთ. აბსოლუტურად ჯანმრთელი ბრძანდებით, ბოსონჰანიმ, შვიდად იყავით. გმადლობთ ექიმო. ნახვამდის. ნახვამდის. გმადლობთ. გარეთ გადიხარ? ხო. რევმატიზმის წამალი მიყიდე. წითელი აბები. აფთიაქში უთხარი და იციან. კარგი. რა უბედური ვარ, რა უბედური, მე საწოდავი. დედა, გთხოვ, გაჩუმდი. მაღაზია რატომ დაკეტე? როგორ უნდა ვიარსებოთ? დედა, ამაზე ხომ უკვე ვილაპარაკეთ. სულელი ხარ, შვილო, სულელი. ბავშვის გაჩენას როგორ ბედავ? ჭკუა სულ დაკარგე? დენის ქვით არის ადრეს, უჯრაში. დაურეკე იმ კაცს, რადგან დაგაურსულა ბავშვსაც მიხედოს. საჭირო ნივთები უყიდოს. დედა, კმარა, რაც გადმოვედი, გამუდმებით ნერვებს მიშლი. თუ მტყუანი ვარ, მითხარი. ხომ ხედავ საკუთარი თავი ვერ გვირჩენია. ოდესმე მშიერი ყოფილ ხარ, დედა? დღემდე რამე გაკლდა? შენზე მე არ ვზრუნავ? ჩემ შვილსაც და შენს მე მოგხედავთ. ამაზე ნუ ღარ დამელაპარაკები. მეზობლებს რა პასუხი გავცე? ამაზე არ გიფიქრია? უთხარი, ჩემი გოგო გათხოვდა, ტყავებით მოვაჭრე, სიძე მყავს და ბედნიერები არიან მეთქი. ახლა რა ვთქვა? უთხარი რომ დავშორდით, გესმის? ერთმანეთს ვერ შეეწყდნენ და დაშორდნენო. ეს შენ. მესამართი მითხარი და კიდევ დაგემატებ. მეგობარო, მართლა არ ვიცი. გაუგებრად გელაპარაკები? გამომართე. მესამართი მითხარი. ნუ გეშინია არ ვეტყვი შენგან რომ გავიგე. რომ ვიცოდე ხომ გეტყოდი მეგობარო. ფული მეც მჭირდება. ჯანსელმა ტელეფონი დამიტოვა, ნომერი შენც იცი. გამომართე. კონდეს. თუ რამე გაიგე შემატყობინე. არა მგონია მეგობარო. გელოდები, ჩემი ნომერი არ დაკარგო. რა ჯიუტი ვინმეა? მე მივდივარ, წარმატებას გისურვებთ. გმადლობთ ბურჰანბიძე. თქვენებს მოკითხვა გადაეცით. გადავცემ. გამოგვიარეთ ხოლმე მეჰრიბან ხანიმ. სულ დაგვივიწყეთ. გამოგივლით. მიხრიბანს წამოვიყვონ და გესტუმრებით. გოგოები მომიკითხეთ. სავალ აღარ მოგაცდენთ. მიხრიბან, თუ შეიძლება ჩაი მომიმზადე. განი. თუ შეიძლება ერთი წუთით გამომყევი. ახლავე. ინტერნეტის საქმე მოგვარებულია. პრინტერი დამრჩა და იმასაც მალე შევაერთებ შეჰრაზად. შეჰრაზად ჰანიმ განი და არა შეჰრაზად. მაპატიეთ. ეს სამუშაო ოფისია განი. აქ ყოველთვის ჰანიმი უნდა დამიძახო. ჩემი თხოვნა იქნება მიხრიბან ჰანიმი, ხოლო მე შეჰრაზად ჰანიმი დამიძახო. მაპატიეთ. აქაურობა ოჯახურ გარემოთ ჩავთვალე. ოჯახური გარემო ჩვენი სახლია განი. იქ შეგიძლია შეჰრაზადი დამიძახო, მაგრამ აქ არა, კარგი? კარგი. და კიდევ. მიხრიბან ჰანიმი ჩემი თანაშემწეა და არა ოფისის მდივანი. სანამ დიმას ავიყვანთ, ჩაი და ყავა თვითონ მოამზადე. კარგი? კარგი შეჰრაზად ჰანიმ. კარგი.
შეჰრაზადის ნახვამ ძალიან აგაღელვა. ხო, Ama belli et. მაგრამ არ შევიმჩნია. სწორად მოქცეულ ხარ. ალბათ გაუკვირდა არა? Çok. ძალიან. Onun sarsıldı ისიც აღელდა, gözleri. რომ დამინახა თვალებში ცეცხლია ენთო. გაბრაზდა ახალი ფირმა რომ დააარსე. გაბრაზდა, თანაც როგორ. Çok. ძალიან უცნაურია. Arabası მანქანისკენ რომ მედიოდა თავი ძლივ შევიკავე თვალი რომ არ გამეყოლებინა. biri kolayca hayatından რადგან ასე იოლად მიმატოვა, მეგონა ამ წყენის გამო მის მიმართ სიყვარული გამინელდებოდა. ისევ გიყვარს? artıyor. უფრო მეტად. Ben თავს ხშირად ვირწმუნებ შეჰრაზადმა მიგატოვა. hayatıma უშენოდ მშვენივრად აგრძელებს ცხოვრებას და შენს დაივიწყე მეთქი. მაგრამ ვერაფერს ვახერხებ. ყოლად არ უთქვამთ. გაქცეულებს მისდევენო. ben şeyler მე შეჰრაზადს არ დავსდევ. კარგი რა უნურ. თავს ნუიტყუებ, ოღონდ გენახა და ფირმაც კი დააარსე. ასეა. belki de შესაძლოა შევწდე. იქნებ ჯობდა სულ არ მენახა. სწორად მოიქეცი. რომ გამართლდები, მერე უფრო დარწმუნდები. sandığımıza როცა გამომართლდები, ne zamansa როდის მოხდება? bazen inanamıyorum. ხანდახან არ მჯერა ყოველივე ეს ჩემს თავს როგორ მოხდა. Nasıl böyle bir ლინზური ცილის სამიზნე რატომ გავხდი? kabus olmalı herhalde. ხანდახან გონია კოშმარულ სიზმარს ხედავ. ის ხალი იპოვეს? არა, Ama ben მაგრამ რა გიბე შემისათქმელი უკვე ვუთხარე. Tamam bileceği iş. დანარჩენი თვითონ გადაწყვიტოს. CD დისკს სასამართლოს გადავცემ. მართალი ხარ. უკაცრავად. ალო? არა, გარეთ ვარ. ცოტა ხნის შემდეგ რომ დაგირეკო? მეც. ნახვამდის. ესემენ, ne oluyor? რა ხდება? არაფერი. Var. როგორ არა? Özel bir გიყვარს? ახლახანს გავიცანი. არ ვიცი მომავალში რა იქნება. çok seviyorum. მეხარია, ჯერ კარგად არ ვიცნობ. Olur. გაიცნობ, Nasıl olur? აუცილებლად. Var. ჩვენგან ერთ-ერთი მაინც იყოს ბედნიერი. მოგწონს? ახალი მზარეულის ნახელავია. უგემრიელესია, განსაკუთრებით მაყვლის აწებელი. უცნაური კაცია. უმნიშვნელო შენიშვნასაც კი ვერ იტანს. მე თუ მკითხავ შენიშვნას არ იმსახურებს. ეგ კაცი ხელიდან არ გაუშვა. ბენოს გემოვნებას ენდემ. ვერ წარმოიდგენ როგორი გურმანია. Şehrazat ne yaptı? შეჰრაზადმა რა ქნა? Bugün vakfa gitti. დღეს ფონჩი შეხვედრაზე უნდა წასულიყო. წავიდა. მერე? Belli. გაირკვა რომელი ფირმა აშენებს. მგონი გაირკვა. რას ნიშნავს მგონი? Olmuş mu olmuş? გაირკვა თუ არ გაირკვა? Kim almış işte? ფირმას რა ქვია? Benim mi? ბენო, რატომ არაფერს მეუბნები? Soruyorum. გეკითხები და მიპასუხე რა ფირმაა? აქსონი შაათი ასეთი ფირმაა. აქსონი? Yeni ახალი ფირმაა? ხო, Şehrazat tanıyor musun? შეჰრაზადი ფირმის მფლობელს იცნობს? ესე საიდან უნდა იცნობდეს? Benim o. რა დაგემართა ბენო? Açık ne? გაჩუმებული რატომ ხარ? Biliyorsan söyle. თუ იცი მიპასუხე, თუ არა მითხარი არ ვიცია. ვინ არის ფირმის მეპატრონე? ონურბე. Anlamadım. რა თქვი? ონურბე ახალი ფირმა დააარსა. სევგი? სევგი, გთხოვ? Lütfen გთხოვ, მომისმინე სევგი. sevgi yap. გემუდარები. თავი დამალebe ალიქემა. გთხოვ. არ მინდოდა ასე მომხდარიყო სევგი. Bence ჯანსელი ძალიან მიყვარს. onu ძალიან მენატრება. çok özledim. ძალიან. ატყენინე ალიქემა. ჯანსელს გული ატკინე. Sevgi yap. სევგი, გემუდარები. მითხარი სად არის და ყველაფერს გამოვასწორებ. წირდები. ჯანსელი სადაა? კინოში ხომ არ წავიდეთ? არა, სახლში მივდივარ, უნდა ვიმეცადინო. თავარია უკვე სტუდენტი ხარ. მეცადინეობით თავს ნუ მოიკლავ. რას ამბობ, უნივერსიტეტში სწავლა ძნელია. კურსები არ გიგონოს. Her şey ყველაფრის გაზვიადება ნუ გიყვარს.
გაზვიადება? მე არ ვაზვიადებ, შენს რომ მოგენდომებინა, ახლა შენ სტუდენტი იქნებოდი. წელს აუცილებლად მოვეწყობე. რომ მახსენდება, ლამის გავგიჟდე. ბედი არ მქონია, 2 ქულა დამაკლდა. ხო, თორემ მოვეწყობოდი. 2 ქულა გესმის, 2 ქულა. რამდენჯერ გითხარი იმეცადინე მეთქი. რომ გემეცადინე, ეგ 2 ქულა არ დაგაკლდებოდა. მომავალი წლისთვის გავითვალისწინე. ოჯახის წევრებმა ეს ტყუილი როგორ დაგიჯერეს. დამიჯერეს, ციგნები ვიყიდე საღამოობით, მაგიდაზე ვაწყობ და ვკითხულობ ხოლმე. ასე უსინდისოდ მოტყუება არასოდეს გამიგია. როგორ გაბედე? რა მექნა? იძულებული გავხდი მეგობარო. ბურჰანბიძიას ხომ ვერ ვეტყოდი, უნივერსიტეტში ვერ მოვეწყე, კურსების ფული ტყუილად გადაგაყრევინეთ. მაგრამ ერთი წელი თქვენთან კიდევ მაცხოვრეთ მეთქი. აუ, მაგრამ უსინდისოდ ატყუებ. არ გესმის სონერ? ქაისერში ვეღარ დაუბრუნდები. მოწყენილობა გამაგიჟებს. იქ ვერ ვიცხოვრებ. სხვა გზა არ მაქვს, როგორმე თავი უნდა გავიტანო. ნახოთ მოტყუებას როდემდე შეძლებ. შევძლებ მეგობარო, შევძლებ. უნივერსიტეტის გადასახადსაც ქარსატან არა? ბურჰანბიძიას უამრავი ფული აქვს. ცოტა ჩვენს დაგვეხმაროს რა დაშავდება. ერთ დღესაც წყვილში გამოგიჯერენ. ვერ შეძლებენ. ხილად ვარ. ყველაფერს ვაკონტროლებ. ექიმმა თქვა, თავს განსაკუთრებულად უნდა გაუფრთხილდე და მოუარო. არ უნდა ინერვიულო. არ უნდა იდარდო. სტრესულ გარემოს მოერიდო, თორემ დაავადება ისევ განვითარდება და ვეღარ გიშველითო. რაო? რას ამბობ შილო? დაავადების განმეორების რისკი მართლა არსებობს? ალა, შენ დაგვიფარე. ასე თუ გაგრძელდა, ავად ისევ გავხდები დედა. რა დავაშავე? გამუდმებით სიკვდილზე უნდა ვფიქრობდი. ამას ნუ ამბობ, ფუსოი. ოდესმე სიყვარული და პატივისცემა დაგვიკია? შენ ყველა სურვილს ვასრულებდით. ხომ ასეა? არა დედა. შენ და მამას მიმართ მადლობის მეტი რამე თქმის. აბა? ხომ ხედავთ რომელი საათია, მაგრამ ალიქემალი სახლში არ დაბრუნებულა. აი მოვიდა კიდეც. და ტყუილად ნერვიულობ. საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობისა შულო. ჩვენ უკვე ვიბახშმეთ, რადგან დაგაგვიან და აღარ დაგელოდეთ. კარგი გიქნიათ, შეგერგოთ. ახლა ვერ ამეს მოვამზადებინებ. რა უკმაყოფილო სახე გაქვს ალიქემალ ბეი? საყვარელმა ხომ არ გისაყვედურა? არ მოეწონებოდა თუ უთხარი ცოლი ავად მყავს და ვერ დავრჩებიო. ფუსუნ. როგორ მელაპარაკები ფუსუნ? ამით რისი თქმა გინდა? რა დაგემართა? ვიფიქრე გავეხუმრები მეთქი. საწყენი რა გითხარი? ეს რა ხუმრობაა ფუსუნ? ასეთი ხუმრობა ვის გაუგია? მაინც ასეთი რა დარდი გაქვს ალიქემალ? დარწმუნებული ვარ ამ დარდის მიზეზი მე არ ვარ. მე სულ სხვა დარდი მაქვს. სულ სხვა რამ მადარდებს. ალიქემალ. ვიცი რაც გაწუხებს. შვენივრად ვიცი. ის ვერ აგიტანია, ჯერ კიდევ ცოცხალი რომ ვარ. ფუსუნ. ფუსუნ. შენ არაფერში უეშიხარ. გითხრა რაც მოხდა. ალიქემალ, ალიქემალ. ქალი რომელიც მუცლით ჩემშულს ატარებს გაუჩინარდა. გასაგებია? ჯანსელი აღარ არის, გესმის? ალიქემალ. რა? რა თქვი? შენი ბავშვი? ამ ქვეყნად მარტო შენ არ არსებობ, ფუსუნ. სამყაროს ცენტრი ნამდვილად არ ხარ. ეს რა ჩაიდინე შვილო? კიდევ რამდენ ხანს უნდა დამემალა მამა? ადრე თუ გვიან მაინც გაიგებდა. ხომ იცი ავადა? უკვე გამოჯამრთელდა. ნუ ღელავ დღეს ექიმმა მითხრა სრული აჯამრთელიაო. ალლაჰმა დასწყევლოს ჩემი თავი. თქვენ იცოდით? რატომ არაფერი მითხარით? შვილო, ავად იყავი, მკურნალობდი. შენს განერვიულებას მოვერიდეთ. სქესი იცით? ჩვენ საინტერესოა ბიჭია.
ნეტავ ექიმს არ ეთქვა რომ უკვე ჯანმრთელი ვარ. ნეტავ ეთქვა დღეები გაქვს დათვლილი. შვილებთან მოსიყვარულება მოასწარი, რადგან მალე სამარე გელისო. ცოცხალი რატომ ვარ? უსული. ამას ნუ ამბობ, მე ძალიან განვიცდი. რა სისულელია? ოპერაციის შემდეგ ნარკოზიდან გამოსვლისას აღარ მახსოვდა. საშვილოსნო რომ ამომაჭრეს. წარმოვიდგინე თითქოს ვიმშობიარე. ბიჭის სახელებს ვარჩევდი ბურჯუს და ბუხეთის მსგავს. ბუღლა. ბურაკ. ბულუთი ძალიან მომეწონა. ვიფიქრე რა ლამაზი სახელია ბავშვს ბულუთს დავარქმევ მეთქი. მაგრამ მერე უცებ გამახსენდა დედა. ბავშვი აღარასოდეს გავაჩენ. ვაშ, შვილი შულს ვერასოდეს გაჩუქებთ. შვილო, ნუდირი, გემუდარები დამშვიდი შვილო. დამშვიდი. უშიშროებას კი ჩავრთენ. თვითმფრინავის რეისები შეემოწმეს. სადღაც სამხრეთისკენ გაქცეულა. ყველა საკურორტო ქალაქში ეძებენ. რამდენიმე დღეში დააკავებენ და მაშინვე თქვენ, რაგიბ ბეი, ეგ თქვენი პრობლემაა. სასამართლომდე სულ რამდენიმე დღე დარჩა. ან ამ საქმეს მოაგვარებთ. მაქსიმუმ ერთი კვირა მჭირდება ონურ ბეი. დამერწმუნეთ იმ ხალხს ძალიან მალე ვიპოვეთ. დღეს ხვალ ჩამოიყვანენ და ყველაფერს აღიარებს. შეგიძლიათ მშვიდად იყოთ, მაგრამ გთხოვთ, თქვენც უნდა გამიგოთ. თუ აქამდე მოვითმინე მხოლოდ იმიტომ, რომ პატივს გსცემთ რაგიბ ბეი. ონურ ბეი, ქალი იპოვეთ და დამირეკეთ. მოგრძანდით. ყველაფერი მზად არის, ონურ ბეი. ახლავე გავგზავნოთ? მომეცით, მე მოვაგვარებ. როგორც გნებავთ. გამარჯობა. გამარჯობა, ქერემბეი, როგორ გძანდებით? კარგად. როგორ ჩანს დაკავებული ხარ? არა, ამჯერად არა, გთხოვთ, დაბრძანდით. არა, ახლა არა. დრო თუ გაქვს ცოტა ხანს გარეთ გავიდეთ. სულ 9 საათი. დალაპარაკება მინდა. აქ რომ დავილაპარაკოთ? გარეთ უფრო მშვიდად ვისაუბრებთ. კარგი. საჭესთან მე დავჯდები იამან. როგორ გნებავთ? დღეს დაისვენე იამან. დავისვენო? ონორის გამო ძალიან წოხარ. ხდება რომ მასთან საქმიან ურთიერთობას აღარასოდეს მოინდომებ. მაგრამ იმდენად დაკარგა ჭკუა რომ ძალიან მაინტერესებს როდის შეიგნებს ბოლოს და ბოლოს თავი რომ უნდა დაგანებოს. ონურ ბეის ფირმასთან თანამშრომლობას დავთანხმდი, ქერემბეი. დათანხმდი? კი, მაგრამ რატომ შეხრაზად? ონურმა კინაღამ ცხოვრება დაგინგრია. სამარცხვინოდ მოიქცა. ასეთ კაცთან ერთ სამუშაო მაგიდასთან როგორ დაჯდები? საქმეს შეხვედრის გარეშეც მოვაგვარებთ. ისე მოვიქეცი როგორც პროფესიონალს შეეფერება, ქერემბეი. არა. შენს კარგად იცი რომ თავს არ დაგანებებს. მთელი დღე მის გვერდით ყოფნა არ შეგაწუხებს? შეხრაზად. ონური
არის შენი ცხოვრებიდან ამოშალე. ერთხელ და სამუდამოდ. ასეთი საქციელი არ შეგფერით, ქერემბეი. გსწვენოდეთ. შეჰრაზად. ბრმა არ ვარ, ქერემბეი. ვიცი, ჩემ მიმართ რასაც გრძნობთ, მაგრამ მეგონა დაფიქრდებოდით. რადგან ბენუს ძალიან უყვარხართ. ასეთ დიდ სიყვარულზე კი უარს არავინ ამბობს. თქვენ კი შეჰრაზად მომისმენე. არ გაგიშვებ თუ არ მომისმენ. ერთი სიტყვის გაგონებაც აღარ მინდა. პირველად მე შემიყვარდი შეჰრაზად. მე შემიყვარდი გესმის ეს ონურმაც იცოდა. გთხოვთ, ნუ გააგრძელებთ. რადგან პირველი ნაბიჯი მან გადადგამ, უკან დავიხია, მაგრამ ხომ ხედავ როგორ გექცევა. არ მესმის. კმარა, თქვენი მოსმენა აღარ მინდა. საკუთარი თავის არ გსწვენიათ? მე არ მწვენია რომ შემიყვარდე. სიყვარული სამარცხვინო არ არის. ასე არ არის, ქერემბეი. ზოგჯერ სიყვარული სამარცხვინოა. ბენუ ჩემი უახლოესი მეგობარია. მას მთელი არსებით უყვარხართ. უნდა გსწვენოდეთ, რომ ატყუებთ და თავს აჩვენებთ, თითქოს თქვენ შეყვარებული ხართ. ძალიან მწვენია. მწვენია ბენუს ასე რომ ვექცევენ. საკუთარი თავი მეზიზღება დამიჯერე. ძალიან კარგი თუ ასეა. ჩათვალეთ, რომ ეს საუბარი არ ყოფილა, ქერემბეი. თქვენ არაფერი გითქვამთ. და მეც არაფერი გამიგონია. ჯანსელ? იამან. როგორ ხარ? კარგად, შენ? რა სიურპრიზია? მიხარია რომ გნახე. მეც. მაპატია, უცებ ვერ გიცანი. დიდი ხანია ერთმანეთი არ გვინახავს. არ შეცვლილ ხარ? რას ამბობ, ძალიან შევიცვალე. ხომართლა გილოცავ. ჰურიედეიდამ ყველაფერი მითხრა. ბიჭია რა? ბიჭია. გილოცავ. ბედნიერი ბიჭი ყოფილიყოს. როგორ დავიბენე? მომეცი ჟანტები. მომეცი წამოვიღებ. არა, საჭირო არ არის. რას ამბობ, მომეცი? სად მიდიხარ? სახლში? ხო. იცი, როგორ გითხრა? თუ არ გეჩქარება, სადმე ჩაიდავლიოთ. ძველი ამბები გავიხსენოთ. არ ვიცი. დედა მელოდება. სულ ცოტა ხანს. ჩვენი ჩაის ბაღი არ მოგენათ რა? გამარჯობა. ონურაქსალი ბრძანდებით არა? დიახ. მობრძანდით, სასიამოვნოა თქვენი გაცნობა. მე განიო შელიკი ვარ. შეჰრაზათის, უпростоრად შეჰრაზათ ჰანიმის რძლის ძმა. აქ მუშაობ. ძალიან კარგი, სასიამოვნოა. ჩემთვის თქვენნაირი გავლენიანი ბიზნესმენის გაცნობა დიდი პატივია. განსაკუთრებული პატივი. შეჰრაზათ ჰანიმი აქ არის? ცოტა ხნის წინ წავიდა, დაახლოებით 9 საათია. ხომ არ იცით სად წავიდა? დიახ, ვიცი. ქერემბეისთან ერთად წავიდა. თქვენს მოწილე ქერემინჯეოღლუსთან ერთად. ისიც გავიცანი, არაჩვეულებრივი ადამიანია. ონურბეი. გამარჯობა. გამარჯობა, მიჰრიბა ჰანიმ. რადგან შეჰრაზად ჰანიმი არ არის, თქვენი ნებართვით დაგტოვებთ. მოვა, მალე მოვა. დაბრძანდით, ყავას შემოგთავაზებთ. არა, გმადლობთ, სხვა დროს იყოს. ნახვამდის. ნახვამდის. ნახვამდის.
დღეს რა არაჩვეულებრივი დღეა. ჩვენი ოფისი ბიზნესმენების თავშესაყარი გახდა. საოცარია. მაგარია. აქ რამდენ ხანს დარჩები? არ ვიცი. ალბათ ცოტა ხანს კიდევ. დიდი ხანია დედასთან არ ყოფილ ვარ, თანაც სანამ დაზამთრდება მინდა სახლის შეძლების და გვარად მოვაწესრიგო. მართალია, ზამთარი მოდის. ფური ედეი და ხანდახან ხვდები ხოლმე. შენს ამბებს ვეკითხები და ისიც მიხვება. შენ რა საქმიანობ? ისეც არაფერს. შრომობ. ჩვეულებრივად. ქორწილის საქმე როგორაა? კარგად. ყავებით მოვაჭრე ქმარი ყოლია. ფურეიდეი და მითხრა თაშანში მაღაზია აქვს. ესე იგი მდიდარია. ჩვენსავით ხელფასზე არ ცხოვრობს. ამით რისი თქმა გინდა? საკუთარი შრომით ლუკმაპურის გამომუშავება სირცხვილია? მე ეს არ მithქვამს. არასწორად გაიგე. უბრალოდ ის ვიგულისხმე, რომ დიდრების უბანში ცხოვრობ. და აქ იშვიათად მოდიხარ ხოლმე. იქ რა შუა შეიამე. დედაჩემი აქ ცხოვრობს. და მის სანახავად ხშირად დავდივარ. მე ვერასოდეს გნახულობ. ამიერიდან ხშირად ვნახავ. ჩაის ისევ დურსუმბიძე ადუღებს. ეტყობა არა? ეტყობა კი. ბევრი დუღილის კუპრივი ჩავია. როგორც ყოველთვის სახე ჩამოგდირის. აღარ მინდა ასეთ დარდიანს გხედავდე. რასიზმ უნდა ამიტანო. მე კი აგიდან, მაგრამ ვცდილობ გაგამხიარულო. ყველა ვცდილობ. მე მხოლოდ ერთადერთი ადამიანი მიშველის. ვიცი ეგ ადამიანი ვინც არის. განადგურებული ვარ მერტ. ყველაფერი გავაფუჭე. არ ვიცი ეს შეცდომა როგორ გამოვასწორო. ცხადი იყო ასე რომ მოხდებოდა. შეცდომების გამოსწორება ამ წუთიდან დაიწყე. ბენბენუ რეკავს. ქერემ, სად ხარ ამდენ ხანს? საქმე მქონდა ძვირფასო. შენებლობაზე ვიყავი. ასეც ვიფიქრე, ამიტომ აქამდე არ დამირეკავს. იცი დღეს ინტერნეტში რა ვნახე? აბა გამოიცანი კვირის ბოლოს ვისი კონცერტი იქნება? ვისი? გორამ ბრეგოვიჩის. მართლა? რა კარგია. ვიფიქრე ერთად წავალთ მეთქი. მაგრამ თუ დაკავებული ხარ, მელექს წავიყვან. არა, არა. ამ სიამოვნებას მელექს ვერ დაუთმობ. მოვდივარ. კარგი, მიხარია. იცი რა? გინდა კონცერტის შემდეგ სავახშმო წავიდეთ. კარგი სიამოვნებით. კარგი კოცნი, ნახვამდის. გასაკეთებ. უგემრიელესია, რა კარგი ხელი გაქვს. კიდევ გავსინჯავ, ახლა არა. ასე რატომ მიყურებ? აკრძალული მაქვს? ახლა კი. მომიყევი ასეთი რა ჩაიდინე. მიხიბან. ქერემბეის მაგივრად მე მრცხვენია. ეს რა სიგიში ჩაიდინა? სიგიში სიყვარულის ნიშანია შეჰრაზად. ქერემბეი შეყვარებული რომ არ იყოს ასე დაუფიქრებლად მოიქცეოდა, მისი სიყვარული არ მჭირდება. ისე მელაპარაკებე თითქოს მის აქციელს ამართლებდე. არა, რას ამბობ ძვირფასო? უხერხულ მდგომარეობაში ჩაგაგდო. ქერემბეი არასწორად მოიქცა. ახლა რა უნდა ვქნა? სათქმელი უკვე უთხარი. თუ თავისას არ დაიშლის, ისევ იგივე სეტყვი. სად მიდიხარ?
ყველაფერი ბენუს უნდა ვუამბო მიხრიბან. ახლავე უნდა ვუამბო. შეხრასად ეს არ გააკეთო. მიხრიბან, საუკეთესო მეგობარს ამას ვერ დავუმალავ. ბენუ ასეთ რამეს არ იმსახურებს. იცოდეს მისი საყვარელი მამაკაცი რას წარმოადგენს. შეხრასად, გინდა ბენუს გული გაუხეთქო. თვითონაც იცი ქერემბეიც იგი ჟემდე უყვარს. ჩვენც მოვედით. გამარჯობა. ტირამისუ მოვიტანე. გმადლობთ. ჩემი შეყვარებული სად არის? ოთახშია. კან. მობრძანდით. მელეკ. ხედავ მოღალატებ როგორ გამცვალა. კარგ ხასიათი ხარ ბენუ. ძალიან მიხრიბან. შაბათს ქერემთან ერთად კონცერტზე მივდივარ. მელეკი რომ დაინახე დაგავიწყდი არა? კარგი რა ბენუ. მელეკის დანახვაზე დამივიწყე არა? იცოდე ჩაგყლაპავ. არ მინდა. ყველაზე მეტად მე უნდა გიყვარდე. თორემ ვიეჭვიანებ გესმის? ესე იგი ტელეკონფერენციაში მონაწილეობა მიიღე. ალბათ მეხუბრები. სერიოზულად გეუბნები. ხალხი თუ გისმენდა. მთელი დარბაზი. წარმოიდგინე ჭკუის დამრიგებლებიც კი გამოჩნდნენ. 1000 გვარი შენიშვნა მივიღე. საოცარია. რა მოხდა? იესემინ არავის უთქვამს რომ ულამაზესი ღიმილი გაქვს. კარგი არ გინდა. ასეთი ლამაზი ღიმილი ცხოვრებაში არ მინახავს. როგორ არა? მთელი გზა შენი ღიმილი სულ თვალწინ მედგა. მარტო ღიმილი კი არა. შენი სხეული. გამოხედვა. თვალები. დიდი ხანია შენთვის რაღაცის თქმა მინდა. ეს ჩვენი გაცნობის პირველ საღამოსვე უნდა გამეკეთებინა. როგორ ჩანს, ერთი წლით დავაგვიანე. უпростоრად 11 თვით. დღეები გამოთვალე? ხო. ნეტავეს ადრე მეთქვა. ამდენი დრო ტყუილ უბრალოდ დავკარგე. უკაცრავად. ონურ. გამარჯობა იესემენ, სუდროს ხომ არ გირეკავ? არა, რა მოხდა? ცუდი ხმა გაქვს. კარგად ვარ, შენთან დალაპარაკება მინდოდა. ალბათ გაწუხებ ასე გვიან რომ გირეკავ. არა. კარგი, ღამემშვიდობისა. სახლში ხარ? ო, სახლში ვარ, მაგრამ ნუ შეწუხდები. კარგი, ახლავე მოვდივარ. არ მინდა შეგაწუხო. უკვე მოვდივარ. თამერ, ძალიან მწუხარ, მაგრამ უნდა წავიდე. მნიშვნელოვანი საქმეა? მაბადი არ მინდოდა შენთვის აღამო გამეფუჭებინა. ნახვამდის. ვერ ვიჯერებ. ხოჭახ. ესე იგი შეხრაზაც გრძნობებში გამოუთხდი. ისიც უთხარი რომ ონურზე ადრე შეგიყვარდა. ხოჭახ. წარმოუდგენელია. დამცენია რა. გაგიმეორებ მერც სიტყვით. შეხრაზათმა უკვე იცის რომ მიყვარს. კონცერტის შემდეგ ბენუს ვეტყვი რომ ყველაფერი დასრულდა გესმის? აჯობებს ჩვენი გზით წავიდეთ. მშვენიერია. შეხრაზათი მაშინვე დაგთან ხდება არა? იმასაც მოგიწონებს ბენუს რომ დაშორდე. ახლა არა. დროთა განმავლობაში. თქვენ შორის პრობლემა მხოლოდ ბენუა არა? იმაზე არასდროს გიფიქრია რომ შეხრაზათი წესიერი ქალია. რომ უყვარდე ბენუს არ უღალატებს. მეგობარს ამას არ გაუკეთებს. სიყვარული მეგობრობაზე ძლიერია მერტ. თანაც გაცილებით ძლიერი. თუ ასეა ისიც უნდა გაითვალისწინო რომ შეხრაზადს ონური ისევ უყვარს. გაიღვიძე ქერემ, გონს მოდი. სერიალს არ მოგიდგენ დღეს გავიღვიძე და ვიფიქრე. რადგან შეხრაზათის ნდობა ვერ დავიმსახურე, სიყვარულზე უარს ვიტყვი. ეს სიყვარული ასეთ დამჯად არ ღირს მეთქი. მერე გავიგე რომ თურმე შეხრაზათი ქერემს ხვდება. ეჭვიანობა მგონება ამირია და მივხვდი რომ შეხრაზადზე მნიშვნელოვანი ქვეყნად არაფერია. არ ვიცი როგორ მოვიქცე. ცოტა კიდევ მოითმინე ონურ. ნახოთ ამ ბინძურ ცილისწამებას თავს როგორ დაახსებდა შეხრაზათი რას კითხვის. რა მნიშვნელობა აქვს? გოლი ძალიან მატკინა. იცი, შენი მშურს კიდეც. შესაშური რა მაქვს? ის რომ ვიტანჯები? არა, ის რომ ნამდვილი სიყვარული გამოსცადე. სიყვარულისთვის ტანჯვა ღირს ონურ, დამიჯერე. იესემენ, როგორ დამოვიწყდა ამ საღამოს მეგობართან ერთად რომ ვახშმობდე?
მერი ეგოისტურად მოვიქეცე. სულ არ მიფიქრია. გთხოვ, მაპატიე, მართლა ძალიან წოხარ. ონურ გთხოვ. მაპატიე. იმ მეგობარზე მნიშვნელოვანი ჩემთვის შენ ხარ, ყველაზე მნიშვნელოვანი ხარ, დამიჯერე. Olur mu canım? ამას ნუ ამბობ. Güzel bir... ამ ურთიერთობას ახლა იწყებ. არ მგონია გაგრძელდეს. დალევ რამეს. ხო. კრედიტის დამტკიცება საქმეს ძალიან დააჩქარებს. Evet. ო, ასე. Sahibi... ხვალ რომელ საათზე მივდივართ? 11-ზე. გამარჯობა ზაფერბეი. Merhaba. გამარჯობა ქერემ. Şunlara... პროექტს უთვალიერებთ. დასრულება ძალიან გვეჩქარება. Görürüz. დასრულდება. Görürüz. ნუ ღელავთ. ესე იგი, ახალ ფირმას Axon Inshaat დაარქვე. ამ ამბავს შენამდე მოუხსევია. Dün... ალბათ გუშინ შეჰრაზადმა გითხრა. Hakkı. პირველი მმართველი Axel-ს აღნიშნავს, მაგრამ Sony რას ნიშნავს? უკანასკნელ ფირმას? Çok... დიდი მადლობა ქერემ. ალბათ იმიტომ მოხვედი, რომ კოპენჰაგენში წარმატებები გვისურვო. Hayır. არა, İyi yap. მინდა დამეთქვა, რომ Gizli kurdu. ბინიაფისგან ფარულად ფირმა დააარსე. ფარულად არა, ცალკე. Onu... ონურ, რის მიღწევას ცდილობ? Asıl senin... შენ? Çocuklar. ბიჭებო, რა ხდება? Siz... რადგან შეჰრაზადი შენთან თანამშრომლობას დათანხმდა, გონია ისევ დაგიბრუნდება? ამ თემაზე შენთან გამაც არ ვაპირებ ქერემ. რატომ? გთხოვ, დამარცხების გეშინია? შეჰრაზადი დაივიწყე. 100 ფირმა რომ დააარსო, 100-ვე პროექტში მასთან ერთად რომ იმუშაო, ის აღარ დაგიბრუნდება. დაივიწყე, გესმის ონურ, დაივიწყე. ბიჭებო, გონსმოდით. შეჰრაზადისთვის აღარ არსებობ ონურ. აღარ არსებობ. შენ არსებობ? მიპასუხე. ის ქერემი არსებობს, რომელიც ბენოს სუფთა გზნობებით თამაშობს და თან შეჰრაზადს დაძდევს. შეჰრაზადი შენნაირ კაც პატივს თუ სცემს, მაშინ აჯობებს მისი ცხოვრებიდან მართლა წავიდე. ონურ, თავი შეიკავე. რას აკეთებ, გონსმოდი? დასხედით და ადამიანურად დაილაპარაკეთ. Yok. არა ზაფერ. ონურთან ადამიანურად ლაპარაკი წარმოუდგენელია. მას შემდეგ რაც საქვეყნო თავი შეირწყვინა, მასთან ლაპარაკი შეუძლებელი გახდა. ქერემ, ადამიანობა ორივემ დავკარგეთ. მეც და შენც. მაგრამ ამაში დამნაშავე შენ ხარ. აჰმედ ბეის თქვენთან დალაპარაკება უნდა, დაელაპარაკებით? ახლა ვერავის დაველაპარაკები. რას ვაკეთებ? რას ვაკეთებ? აქამდე როგორ მიხვედით? რა გემართებათ? ვერ ხედავ რა ხდება. Kerem şey... ქერემი შეჰრაზადს თავბრუს ახლავს. Ona... ო, ამას მივხვდი. თავს საშინლად ვგრძნობ. ამაზე რომ ფიქრობ, ლამიშკოვიდან გადავიდე. მესმის, მაგრამ სირცხვილია ონურ. ერთმანეთი ძმები ვიდგიყვარდათ. ალბათ ვწდებოდი. ქერემი ჩემი მეგობარი კი არა, ალბათ მთელი ეს წლები ჩემი დაუძინებელი მტერი ყოფილა. დავიბენი, ქერემს ვეღარ ვცნობ. საკუთარ თავს თუ ვცნობ ონურ. Tanıyamıyorum. ვერ ვცნობ ზაფერ. Böyle olmaz onu. ასე არ შეიძლება ონურ. Darmadan. ორივე უნდა დამშვიდდეთ. Kerem'le ამ საღამოს ქერემს დაველაპარაკები. ne konuşacaksınız? სალაპარაკო აქ არაფერია ზაფერ. დამშვიდდი, გთხოვ. Ne oluyor? რა გემართება ონურ? Arkadaşlarınızın hiç... ნუ თუ თქვენს მეგობრობას პატივს არ სცემთ. Güzelce ამაღამ მშვიდად დაიძინე. kafanı topla. ხვალ გამოგივლი და წამოგიყვან. გზაში ვილაპარაკოთ. Tamam. კარგი ზაფერ. Ay. Özür dilerim. მაპატიეთ. არა უშავს.
გაშიე. რამე ხომ არ ეთქინე? Yok. არა, კარგად ვარ. ხოშა. ნახვამდის. Hoşça. ნახვამდის. ჯანსებ. დაჯექი სახლში დაგეყვან. არა, ავტობუსი მალე მოვა. რას ამბობ დაჯექი? სად იყავი? Annemin ilacı დედა ჩემი სწავლები გამოვიტანე. doktor da tuttu. ექიმა დედა თვითონ მოვიდესო, მაგრამ როგორ მივედ კივილებისგან სახელდებელი გამოდის. Sen დედა შენი სამლებს უფასოდ გაძლევენ? ხო, Babam da დახმარება პროფკავშირიდან. tabii რა თქმა უნდა. თუ უფასოდ გეკუთვნის ფული რატომ უნდა გადაიხადო? değil mi? ასეა. ფული ქუჩაში ნამდვილად არ ყრია. mesaim böyle. სამუშაო ასე ადრე გიმთავრდება? როგორც წესი არა, მაგრამ ხვალ უფროსი საზღვარგარეთ მიდის. სახლში ადრე გამომიშვა. ძალიან კარგი კაცია. ეს მანქანა შენია? ხო, როცა სამსახურში ვარ, ჩემი ძმა მართავს. ახლა ადვოკატი ჩემთანაა რაგიბ ბეი. მას დისკი უნდა გადავცე. ონურ ბეი, მეგობარო. გთხოვ, ჩვენ ასე არ შევთანხმებულ ვართ. სწორედ ასე მოვილაპარაკეთ რაგიბ ბეი. მე თქვენ რა გითხარით? ის ქალი თუ იპოვეთ ხომ კარგი, თუ არა დამტკიცებულებად სასამართლოს დისკს გადავცემ მეთქე. ონურ ბეი, მომისმინეთ? არ მინდა ურთიერთპატივისცემის ზღვარი დავარღვიო, მაგრამ იძულებულს მხდით. თქვენ მე კარგად არ მეცნობთ, ჩემთან ასეთ ურთიერთობას არ გირჩევთ. ცხოვრება მოულოდნელობებით არის სავსე. დღესდღეობით ფეხზე მყარად გახართ წარმატებული ბრძანდებით. ბიზნესიც მშვენივრად გაქვთ აწყობილი. უკვე მუქარაზე გადახვედით არა? მუქარა რა შუაშია? უბრალოდ გავფრთხილებთ. მეჰმედ ბეი, ინებეთ? დისკი თქვენ გაქვთ, საჭირო პროცედურა ორშაბათს დაიწყეთ. ონურ ბეი, ერთი წუთით. ნახვამდის რაგიბ ბეი. ერდალი კიდევ ვერ იპოვეთ? ოფისში მივიდა, ახლა იქ არის. სასწრაფოდ მანქანა მოამზადეთ. ორშაბათს დისკი სასამართლოს გადაეცით. დიახ, ონურ ბეი. Sokaktaki insan კერემ ქუჩაში გამლელმა შეიძლება დაიჯეროს, რომ ონურმა ქალს მასთან ღამის გატარებისთვის ფული შესთავაზა. olabilir Kerem. Ne bileyim. დაფიქრდი, ამ ბარის კლიენტები ონურს საიდან უნდა იცნობდნენ. შენ მისთვის ძმაზე ახლობელი ხარ. ასეთი რამ როგორ დაიჯერე? Buna იმიტომ რომ სიმართლეა ზაფერ. საიდან იცი? თვითონ მითხრა. bir dakika. ერთი წუთით. დეტალურად მიამბე. მითხრა ერთხელ ბული გადაუშალე, მაგრამ შევწდი, რადგან ჩემთან გატარებული ღამის საფასური გამომართვაო. მიზეზი ეს არის? იქნებ სხვა მიზეზი არსებობდა. ონურმა მითხრა, ღამის საფასური ნაღდი ფულით გადაუხადეო. მერე ის ქალი როგორც გახვა სამსახურიდან გააგდო. დარწმუნებული ხარ, რომ ეს ის ქალია? სხვა ვინ უნდა იყოს? ეს როდის მოხდა? Geçen sene. გასულ წელს, Kasım ortası. ნოემბრის შუა რიცხვებში. იმ ქალმა ტელევიზიით სწორედ ეს თუ ეხსენა. 14 ნოემბერი არა? ხო. დღე, როდესაც დუბაის Sky Tower-ის პროექტი დაიწყო. Evet. ხო. Şehrazat. შეჰრაზადმა პრემია მიიღო. ქალი სად არის? İzini bulduk. ყვალს მივაგინეთ დამშვიდი. თუ იპოვეთ სად არის? Getiriyorlar. მოხავთ, ქაშია. ყალბი პასპორტი დაუმზადებია და ქოსის კონძულებზე გასაქცევად იახტა უქირავებია. უკვე ჩვენს ხელშია ნუღელო. Sen hiç merak etme. ზღაპრებს ნომიყვები. ერდალი წოდი არ მომატყუო, თორემ ტვინს გაგასმევინებ. Nasıl okuması abi? ზღაპრები რა შუაშია, ხომ ამბობ ვიპოვეთ მეთქი, ვეღარსად გაგვექცევა. İyi o zaman. თუ გინდა თვითმფრინავით ჩამოიყვანეთ, თუ გინდა ვერტმფრენით. მაგრამ ხვალ თუ ის ქალი ამ სავარძელში არ იჯდება. Tamam. კარგი, გასაგებია. ხვალ დილას აქ იქნება, გპირდებით. ჯანსე, რას აკეთებ? Soba? ხომალს გამთ?
ჯერ არაციებულა. რა ვქნა იამან, დედა ჩემო დაიჟინა დავდგათო. Geceleri üşüyorum. უნდა დავდგა. Soba evde mi? ღუმელი სახლშია? არა, ეზოშია. Tamam ben hallederim. გამოდი დაგეხმარები. ბურჰანბეი, სუფრა მზადაა, მობრძანდით, ბურჯუ, ბუქეთ, გამოიქეცით ლამაზებო. ჭამა არ მინდა, არც მე მინდა. ოსუნ, Hadi kızım. წამოდი შვილო, საუზმე მზადაა. Yiyin anneciğim. თქვენ მიირთვით დედა, მე ბურჩინს ვაჭმევ. საყვარელო. შვილო, ისევ წევ ხარ? Bak ნახე უკვე შუა დღეა. ადეკე. hadi. ცუდად ვარ მამა. არ შემიძლია. Kaç. რამდენი ხანია ოთახიდან არ გამოსულ ხარ? Hadi oğlum. ასე არ შეიძლება შვილო. Bu kadar. თავს ნუიტანჯავ. Hasta ol. ავად გახტები. Öleyim de ნედავ მოუკვდე. მეც დავისვენებ და თქვენს. Ali Kemal. ალი კემალ, Benim hayatım. ჩემს ცხოვრებაში ბევრი პრობლემა და უსიამოვნება მქონია. მაგრამ არ დავნებდი. ამაყად გავუძელე. Dimdik ayakta durdum. Ama უკვე დავბერდი. artık. Gücüm ძველებური შემართება აღარ მაქვს. senin. შენი ერთი ტკივილით ამოსუნთვაც კი ჩემთვის სიკვდილის ტოლფასია შვილო. Yapma be. ასე ნუ მეკცევე. her şeyim ყველაფერი გავანადგურე მამა. siz de çok თქვენს გული დაგსყიდეთ. bir yanlış yap. ერთხელ შევწდი და ვეღარაფერი გამოვასწორე. Her şey daha beter. შეცდომა მოხვა. Olan oldu oldu. დროს ვეღარ დააბრუნებ შვილო. Şimdi ახლა მთავარია გამოსავალი ვიპოვოთ. Bak. გოგოებს შეხედე. რა ხანია მათ სახეებზე ღიმილი არ დამინახავს. Yazık ki შენი შვილები არ გეწოდება? toparlayıp ორივე შეეცადეთ თავს მოერიოთ. adam შობლები ხართ. bize. ადეკე. წამოდი. Şimdi ne olacak? ახლა რა იქნება დედა? რას გულისხმობ? იმ ბავშვს. Onu da bebeğin annesi. იმ ბავშვი დედამისმა იფიქროს. Evli adamdan. ცოლიან კაცთან ბავშვი არ უნდა გაეჩინა. Kadın yok mu? ქალი სამუდამო წავიდა? Yok. არა. Doğuma yakın. მშობიარობის დრო რომ მოვა გამოჩნდება ნუ ყველაფ. Hele bir para. რომ გაუჭირდება საწავა. Sanma. არა მგონია. Af. მისი გამბედაობა მაოცებს. Dünyayı ayağa kaldır. წესით მთელი ქვეყანა ფეხზე უნდა დაეყენებინა. Bu sizin sorununuz. და თქვენთვის ბავშვზე მზრუნველობა დაეძალებინა. ის კი წავიდა. Çekip gittiğine göre. Kızlara გოგონები ქვევით არიან? ო. ჭამაზე უარს ამბობენ ფოსუნ. Çok üzülüyor. ორივე ძალიან განიცდის. oturturum şimdi ben onu. ჩამოვალ და მივხედავ. Ama მაგრამ ალი ქემალს ვთხარით. ისიც Ali ჩამოვიდეს. Kemal değilsin. Hı hı. Hadi bakalım. წავიდე. İşte bitti. Bakayım mı Huriye teyze? დავანთო ჰურიე დეიდა. არა, ახლა არცივა, საღამოს ავანთებთ. Tamam. კარგი. Ya acaba ისე ცოტა გვერდულად ხომ არ დგას? არა, კარგად გაშვილო. იამან, დიდი მადლობა, გაიხარე და გაძლიერდი. bir şey değil. რას ამბობთ, რა სამადლობელია ჰურიე დეიდა? დიდი მადლობა, იამან, მე ძალიან გავწვალდებოდი. Ne olacak? არაფერს. სააბაზანოს გაჩვენებ, ხელები დაიბანე. ნუ წუხდები სააბაზანო ვიცი სადაცაა. სა- გმადლობ. Bizim banyo. რა იცის ჩვენი სააბაზანო სად არის? როგორ არ ეცოდინება, რამდენჯერმე უნკანი შემიკეთა. იამანმა, ხო? ალაჰმა დალოცოს. როცა რამე მიჭირს, მაშინვე დასახმარებლად იამას ვეძახი. უარს არასდროს მეუბნება.
რა ხდება მანქანაში რატომ მართავს ზაფერ? ზღოლისადან. გულისთანმა ფეხი იღრძო. ექიმთან მიხავს, მანქანას ავტოსადგომზე დავტოვებ. ძალიან წუხარ. სერიოზული ტრამვა აქვს? არა, კიბეზე რომ ადიოდა გადაუბრუნდა. გულისთან ჰანიმი როგორაა? იშვიათად ნახულობ. კარგად. ზაფერ. ხო. რამდენიც არ უნდა გთხოვოთ, ალმა-ატას პროექტში მონაწილეობას მაინც არ მიიღებ? მიზეზი ის არის, რასაც ფიქრობ. ჩემი საქმე არ არის, მაგრამ მეგობრულ რჩევას მოგცემ. გულისთან ჰანიმზე მეტად სხვა ხალი ვერ ესოდეს შეგიყვარებს. ვიცი, ონურ. ამიტომ მელექს ვეთანხმები. მანაც იგივე მითხრა. თქვენ სოლს ძალიან უყვარხართო. კბილის ექიმის არ გვეშინია რა? არ გვეშინია. ჩემი ბიჭი ნამდვილი გმირია. ექიმი დეიდა ქაანის კბილებს დაათვალიერებს, შეაქებს კბილებს კარგად რომ უვლის. ბახშმად რა მოვამზადო შეჰრაზად? არ ვიცი რა ჩენ კიდე მიხრიბან. ანუ შეწუხდები დღეს ყველამ ერთად სადმე ვივახშმოთ. კარგი. მელეკ. შენ ჩვენთან ერთად წამოდი. კარგი წამოვალ. კარგი. კბილის ექიმთან ვიზიტის შემდეგ ყველა ერთად წავიდეთ. კარგი? ადექი? მიხრიბან დღეს საჭმელი არ გააკეთო. მადლობა. გუშინ ქერემს ველაპარაკე, ონურ. ჩემზე კარგს არაფერს გეტყოდა. მისთვის გითქვამს, ჩემთან რომ ღამე გაეტარებინა, ქალს ფული გადაუხადეო. ეს სიმართლეა? ზაფერ, გთხოვ. გასული წლის 14 ნოემბერი. ის დღე კარგად მახსოვს, რადგან გულისთანის დაბადების დღე იყო, ონურ. ჩვენი სასტუმროს ზედა სართულზე დაგინახე. შეჰრაზადთან ერთად. ძვირფასო ტელემაყურებლებო, ბოლო წუთს მიღებული ინფორმაციით ბოინგი 925, რომელიც ასრულებდა რეის სტამბოლი კოპენჰაგენი ჯერჯერობით უცნობი მიზეზის გამო დაშვების დროს ჩამოვარდა. როგორც ვარაუდობენ, ბორტზე მყოფი 225 მგზავრიდან და 18 მომსახურე პერსონალიდან არავინ გადარჩენილა. კარპატებში ჩამოვარდნილი თვითმფრინავის ნარჩენების მოსაძიებლად რუმინეთის მთავრობა სამუშაოებს უკვე აწარმოებს. თვითმფრინავში, რომელიც სტამბოლიდან 1 საათის დაგვიანებით 14 საათსა და 35 წუთზე აფრინდა, თურქეთის 15 მოქალაქე იმყოფებოდა. საინფორმაციო ცენტრისთვის მიწოდებული ინფორმაციის თანახმად, თურქი მოქალაქეების გვარებია. ქემალ, მე მივდივარ. კარგი. აქსალი, ერაი, დოლმეზოღლუ, საიარ, სურუჯუ. ონური როგორ არის? ბოლოს როდის ნახე? ამას წინათ იყო და საკადრისი პასუხი მიიღო. მერე წავიდა. საკადრისი? ფერიდე, გასაგებია, მომხდარით იმდენად გაღიზიანებული იყავი, რომ ბრაზისგან 1000 სისურველე თქვი. არ გამტყუნებ, მაგრამ ახლა დროა, რომ ონურს მხარში ამოუდგე. გთხოვ, სევალ. ისე ჩილს, რომელიც მამამის უღირსობაში ასე დაემსგავსა, მხარში რატომ უნდა ამოუდგე? ამიხსენი. ასე ნუ ამბობ. არ მითხრა, რომ ის ბინძური ცილის წამება ისევ გჯერა, ფერიდე. ონური შენი შვილია, შენი ერთადერთი შვილი. სევალ, გთხოვ, ამაზე ლაპარაკი არ მინდა. ქერემი რეკავს. ქერემ? ფერიდე ჰანიმ. ქერემ. ცუდი ხმა გაქვს. ხმა მოიღე, შვილო. რამე ცუდი ხომ არ მოხდა? საშინელება. რა მოხდა? ონური? თვითმფრინავის, სადაც ონური ეჯდა. ფერიდე. ფერიდე, გოსმოდი. ფერიდე. ნეზიჰე. ფერიდე. გოსმოდი. ფერიდე ჰანიმ. ფერიდე. ფერიდე ჰანიმ, გოსმოდით. ფერიდე.
ეს რა საშინელებაა? ვერ ვიჯერებ, ბენო. ვერ ვიჯერებ. ვერც მე საყვარელო. ეს არ მოხდებოდა. ონური არ მოხდებოდა. საყვარელო. მეტად შეჰრასადმა თუ იცის. უნდა დავურეკოთ. მე დავურეკავ. მაპატია, ონურ. ოსამართლოდ მოგეკიცი. მაპატია. ძვირფასო ტელემაყურებლებო, ახლა აეროპორტში ვიმყოფებით. კატასტროფის შედეგად დაღუპული თურქი მგზავრების ოჯახის წევრები აეროპორტში მოსვლას განაგრძობენ. სპეციალისტები ფიქრობენ, რომ თვითმფრინავს, რომელმაც მართვის ცენტრთან კავშირი დაკარგა, ძრავა დაუზიანდა და კატასტროფა განიცადა. უკან დაიხიეთ, გზა დაუთმეთ. ზაფერ, რატომ მიმატოვე? ზაფერ. სალამაზად დაფრინავს არა მელეკ? ძალიან. ვინ არის ჩემი საყვარელი ბიჭი? ჩემო ბიჭმა კბილის ექიმთან ხომ არ იტირა? არა, სულაც არა. შვილო, მოდის ვიტერი ჩაგაცვა. არ მინდა. ჩაიცვი, თორემ რესტორანში შეგცივდება. მომეცი მე ჩავაცმებ, შენ ტელეფონს უპასუხე. კარგი, ბენუ რეკავს. გისმენ ბენუ? შეჰრაზად, რაღაც უნდა გითხრა, ძალიან ცუდი ამბავი მოხდა. რა მოხდა? ბენუ ხმა ამოიღე. კარგად ხარ? შეჰრაზად. გისმენ? არ ჩავიცვამ. კარგი, მაშინ მე ჩავიცვამ. ეს ვიტერი ჩემი იქნება. რა მოხდა? შეჰრაზად, რა მოხდა? მიხრიბან. ქანი თავის ოთახში წაიყვანა, რესტორანში აღარ მივდივართ. ქან, წადი. კარგი, ქან, წამოდი. ჯინსების ჩაცმა ხომ გინდოდა, ჩავიცოთ. რესტორანში აღარ მივდივართ? აღარ მივდივართ. მელეკ, შეჰრაზად, რა მოხდა, მითხარი? ჩემს დას რა მოუვიდა? შეჰრაზად, მითხარი, რა მოხდა, ჩემს დას რამე მოუვიდა? ონური. ონური რომ იჯდა ის თვითმფრინავი ჩამოვარდა. რა? დაიღუპა მელეკ. დაიღუპა. ონურ. თვითმფრინავი დაიღუპა. ალა. ალა. როგორც გვატყობინებენ, კატასტროფა მაღალმთიან რეგიონში მოხდა, რის გამოც ხედრების პოვნა გართულებულია. თვითმფრინავის ნამსხვრევები დიდ ტერიტორიაზე გაიფანტა, რაც სამუშაოებს აფერხებს. ვერ უკავშირდებით? ასეთი რამ როგორ შეიძლება? შესაბამისი ორგანოები რას ამბობენ? ვერ დაუკავშირდით? რუმინეთის შესაბამის უწყებას ვესაუბრეთ, მაგრამ დეტალური ინფორმაცია ჯერ არ გააჩნიათ. საელჩო არ ჩაერთო? ამ ეტაპზე საელჩო ვერაფერს გააკეთებს, კერენბეი. თვითმფრინავის ნამსხვრევებს ჯერ ვერ პოულობენ. ვერ პოულობენ? სამწუხაროდ ვერა. კარპატებში ჩამოვარდა. როგორც იცით, მთიანი რეგიონია, ნამსხვრევები 40 კილომეტრის რადიუსით გაიფანტა. კერენბეი გამოვიდა. დეტალურად გითხარით რა ხდება? ამ ეტაპისთვის რა არის ცნობილი? თქვენი გულის ტკივილი გვესმის, მაგრამ ჩვენს მოვალეობას ვასრულებთ, კერენბეი. გთხოვთ გითხრათ. ზაფერ ბეის და ონურ ბეის გარდა ბორტზე ფირმის სხვა თანამშრომლები იმყოფებოდნენ? შეჰრაზად, შვილო.
როგორც ცნობილი გახდა, თვითმფრინავ ძრავასთან დაკავშირებით პრობლემები შეექმნა. რამდენიმე წუთის შემდეგ მართვის ცენტრთან კავშირი დაკარგა. კატასტროფის ზუსტი მიზეზი შავი ყუთის პოვნის შემდეგ გახდება ცნობილი. ონური. აღარ ყავს. თვითმფრინავის კატასტროფის პირველივე წუთებში გავრცელებული ინფორმაცია ტერორისტული თავდასხმის შესახებ შესაბამისმა ორგანოებმა უარყვეს. ზაფერ ბეის მეუღლეა. გულისთან ჰანიმი. ვიზიარებ. მადლობთ. მადლობთ, მეგობრებო. მელექანიმი, ბინიაფის საზოგადოებრივი სამსახურის უფროსი. მელექანიმ. ზაფერი თქვენზე ძალიან ხშირად მელაპარაკებოდა. დამშვიდი, დედა. დედა. აი აშკოლს კი, მაგრამ ბურჰანბეი, ახლა ტელევიზორის ყურების დროა. ინფორმაციას უნდა მოусმინო. აღარ მინდა, გადავიფიქრე. დავიდეთ. თვითმფრინავის გაფრენამდე კიდევ ბევრი დროა ნადიდეჰანი. არა უშავს, ცოტა ადრე მივალთ. ბურჰანბეი. გისმენ? სახლიდან ორივე მივდივართ. ფუსუნი და ალი ქემალი მარტო რჩებიან. მე შინია უსიამოვნება არ მოუვიდეთ. არის ჩხუბონ. რა ვქნათ ნადიდეჰანიმ? თუ იჩხუბებენ იჩხუბონ. ზრდასრული ხალხია. თვითონ მოაგვარონ ურთიერთობა. მათ გამო ავადმყოფი ვერ მოვინახულოთ? მართალია. ექრემს ელაპარაკა, ექიმა რა თქვა? გამაგრდი. ერთი თვიანი ცოცხლებს ან არაო? ბურჰანბეი. რომ ვიცოდე, რომ ოჯახში სიმშვიდე და სიწყნარე იქნება, ქაისერში რამდენიმე დღე დავრჩებოდი. ჩავიდეთ და მერე გადავწყვიტოთ. მამა, ჯერ ადრე არ არის? აჯობებს ადრე წავიდეთ, შვილო. გოგონებო, არ გაგვაცილებთ? მიდი ხართ? საყვარელო. ბები, აქ ხო არ წახვიდე. ავადმყოფი უნდა მოვინახულოთ, შვილო, მალე ჩამოვალთ. დიდხანს ნუ დარჩებით რა, პაპა, ხვალ დაბრუნდით, კარგი? შევეცდებით, შვილო, მაგრამ დიდ გზაზე მივდივართ, ვერ მოვასწრებთ. თუ ასე ორშაბათ ჩამოდით. ნახოთ. ქაისერში რომ ჩახვალ დაგვირეკე, დედა, არ გვანერვიულოთ. აუცილებლად, შვილო, შეიძლება რამდენიმე დღე დავრჩეთ. ბუსუნ, თუ რამე დაგჭირდა, იცოდე დამირეკე. ბებია, ხომ დაგკვირდით, მალე დავბრუნდებითო. კარგი, დავბრუნდებით, საყვარელო. თავს გაუფრთხილდით, მივდივართ. კეთილი მგზავრობა, მამა. წამოდით, შვილო, სახლში შევიდეთ, სიცივია. რატომ გამორთე? ჩვენ ვუყურებდით. მომეცი? არა. მიეცი? შვილო, თავი მტკივო. არა, უნდა ჩავრთო. არ მოგცემ, თქვენს ოთახში ადი, ჩქარა. შენ თვითონ ადი, ისე რაც მთელი დღე იქ ხარ, წადი. ბებიას და პაპას მაგივრად ნეტავ თქვენ წასულიყავით.
გოგონებო, მამას როგორ ელაპარაკებით? ამ სახლიდან წადით. არ გჭირდებით, ბებიასთან და პაპასთან გვირჩევნია. წადით ამ სახლიდან. ბურჯუ, მოკეთ. Tamam hadi. აქ მოდით. Hadi. მოდით, ჩართეთ, უყურეთ. ინებეთ. არა, გმადლობთ. ჯერ კიდევ უცნობია? გელოდები. როდის გახდება ცნობილი სალიმბეი, საელჩოს აკეთებს? მადლობ. შვილო, რატომ მიმატოვე? იჩქარეთ, გელოდებიან. დამშვიდი ფერიდე. იმედი არ უნდა დავკარგოს, გესმის? Bir tane daha alsam. ხო, ფერიდე, დამშვიდ. ვერ გავუძლებ, არ შემიძლია. კიდევ ერთი დალია. 4 ადგილი დაჯავშნეთ. დაგირეკავთ. რა თქვეს? კარგი, გმადლობთ. uğraşıyorlarmış. ახალი არაფერი. მუშაობენ. არის ადგილი. მხოლოდ 3 ადგილია, თან პირველი რეისი ხვალ საღამოსაა. საღამოს გვიანა არ გამოვა. დავქნათ. Özel uçaklara კერძო კომპანიებს დაურეკებ. კარგი. ბენომ, თვითმფრინავს თუ დავიქირავებთ, გულისთან ჰანი მიწავეყვანოთ. ალბათ 4-5 კაცი იქნება. პატარა თვითმფრინავი არ იქირავ. კარგი, დავრეკავ. თვითმფრინავის საკითხს მე მომაგვარებ. მართლა, კარგი იქნება. ოღონდ წამოსვლა მეცმინდა თუ უხერხული არ იქნება. yok canım. არა, უხერხული რატომ უნდა იყოს? Şehrazat შეჰრაზად, bir kişi gibi. ბუქარესტში მივდივართ გადმოსასვენებლად. Sen de gel. ალბათ შენც სამოხვალ. Herhalde mi? ალბათ. En son bana დიდი მადლობა, როგორც იქნა მეც გაგახსენდით, ქერემბეი. Yapma. არ გინდა. Teklif განსაკუთრებული მოწვევა საჭირო დარჩევთვალა. Ferideciğim. ვიცი რომ წამოსვლა გინდა, უბრალოდ შეგეკითხე. sorayım dedim. შვილო. ონურ. ონურ, შენ ხარ? არა. სიზმარში ხომ არ ვარ? სიზმარში ვარ. მე ვარ დედა. ალა. დიდება შესახავს. Demedim mi? ხომ გითხარი იმედი არ დაკარგო მეთქი? დამშვიდით, საცხალი ვარ. ონურ. ბოლო წუთებში გადავიფიქრე და ბორძი აღარ ავედი. ეს ხომ სასწაულია. ვიცოდი. Peki. და ზაფერბეი? ზაფერბეი სამწუხაროდ აღარ ყოფს. დამშვიდი დედა, დამშვიდი. ყველაფერი რიგზეა. Evet, gördünüz mü? დიახ, როგორც ხედავთ, კარგად ვარ. Benim için ჩემზე ნუღარ ინერვიულებთ. Gözlerime თვალებს ვერ ვუჭერებ. თუმცა არ მგონია ზოგიერთებს გული და სვეტოდათ. iyi oldu. რადგან დარწმუნდით, რომ კარგად ვარ, შემიძლია წავიდე. შვილო, არ წახვიდე, ონურ. ონურ. ცოცხალია შეჰრაზადე. ძვირფასო. იამან, გისმენთ. მანქანა დამიტოვე, შენ ტაქსით წადი. Taksiyle gidelim. როგორც მეთქვით. მეჰმედ ბეით სახლამდე მეიყვანე. ნახვამდის. Seni კარგად ხარ?
აკაური ჰამბურგერი ძალიან გემრიელია რა. განსაკუთრებით დამდნარი ყველი. უგემრიელესია. შემწვარი კარტოფილი კიდევ გინდათ? შევუკვეთოთ? აღარ მინდა. არც მე. რადგან აღარ გშიათ, თუ კიდე ცოტა ხანს ითამაშეთ. პატარა ბავშვები არ ვართ, იქ პატარები არიან. კარგი როგორც გინდათ. ადრე გიყვარდათ თამაში. გავიზარდეთ დედა. ეგ ადრე იყო. ჭამას არ მორჩი, სახლში წავიდეთ. კარგი, წავიდეთ. ალი ქემალ, ლუნაპარკში ხომ არ წავიდეთ? ამ დროს ლუნაპარკი ღია იქნება, არა? ღია იქნება. წავიდეთ. საქანელებზე დასხდეთ. ბამბის ნაყინი შევჭამოთ. სახლში დავბრუნდეთ, მეძინება. მეც. გაირკვა, რომ ბინიაფის ერთ-ერთი მფლობელი, ონურაქსალი, ბოლო წუთს თვითმფრინავის ბორძე არავიდა. ვერ ვიჩერებ, ბედი ჰქონია. ონურბეი ალაჰმა დაიფარა, ჩუმად. შეხრასათანი მიგახარებული იქნება. რატომ ხომ დაშორდნენ? გაუცნაური ხარ აიშე. რადგან დაშორდნენ არ უნდა გაუხარდეს? ჩუსტები კარადაშია, რამალე დაბრუნდნენ. ბურჩის ხომ არ გაუღვიძია? არა ტკბილად ძინავს, საღამოშვიდობის ფუსუნჰანი. გოგოებო, წამოდით მე დაგაწვენთ. ნეკავ ბებია და პაპა არ წასულიყვნენ. ხო, ხვალ დაურეკოთ, უთხრათ მალე დაბრუნდნენ. კარგი, ჩვენ რატომ არ გავყევით? მერე სკოლა? ხო, სკოლა. რატომ მოხვედი? წადი, წადი. ზამთარი მოდის. საღამოობით უკვე გრილა. სახლის წინ მაგნოლიის ხე ხომ არ დაგვერგა. თუმცა ეგ ხე ძნელად ხარობს. ისმაილს უთხარი დარგავს.